მძიმე დაავადებული დევნილი ბავშვი, რომლის ზუსტი დიაგნოზი დედამ არ იცის, მონიკა დარასელიამ უსახსრობის გამო შვილის მკურნალობა ვერ მოახერხა. ოჯახი ლილოს დასახლებაში ცხოვრობს ურთულესი პირობების გამო, ბავშვის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. ეს არის ნაოპერაცია. შირქი გამოდის. ფილტვებზე ჩრდილები, ინფექციური მუნი და ლიმფური დაავადება. 2 წლის და 6 თვის ნიკოლოს ექიმებმა რამდენიმე დიაგნოზი დაუსვეს. რატომ გაუჭრეს მცირეწლოვანს ლიმფური ჯირკვალი, დედამ ზუსტად არ იცის, თუმცა ვარაუდობს, რომ ბავშვის მდგომარეობა სწორედ ოპერაციის შემდეგ დამძიმდა. გაუკეთე ოპერაცია, უფრო გაურთულდა. აქ გაუმიზეს და აქეთაც გამოუვიდა, ახლა გამოსული თავზეც აქ, თელტანზეც აქ. უფრო უარესად არის ბავშვი და პოლიკლინიკაში მითხრეს ექიმმა, რომ ბავშვის სასწრაფოდ დასაწვენია მისაღებია, თავზე არის გადასაღები, თავს ძალიან იტკივებს და სისხლის საერთო ანალიზი ჭირდება. ხანჯარა აქ არა, როგორ გაფრინა. პროფესორებლის ყოფილ ლაბორატორიაში ქარი ისე ქრის, როგორც გარეთ. სანამ მეზობლები საწოლს აჩუქებდნენ, მარტოხელა დედას 2 შვილით ჯერ იატაკზე ეძინა, მერე კი ხელნაკეთ ლოგინზე. ვამკურნალებდი ბავშვს, ისევე აი ესეთ პირობებში მომიყვანდი და უფრო უარესად არის აი ესეთ პირობებში რომ მომყავდა ბავშვი. დევნილი მეზობლები უსახსრობის გამო მონიკა დარასელიას ვერ ეხმარებიან და თავადაც პატარას შველას ითხოვენ. ისევე როგორც დედა ბავშვის დაავადებაზე და ექიმების შეცდომებზე საკუთარ დასკვნებს აკეთებენ. წყალი მაგას არ აქვს, დენი მაგას არ აქვს და შეხედეთ, თან უწევს და საძინავს ბავშვს. თავისთავად ცხადია, კიდო კარგად არის ეს ბავშვი. ბავშვია, ლაპარაკი რომელსაც ფულს არ აქვს, ანალიზი რო გაუკეთო. იმ ექიმ დანა უნდა ეს. დანა დაუსვა, აგერ გაუსხდა სულხან და სულხანი ახლა მეეთება ხელს. და შეიძლება ბავშვი დაიღუპოს. ის ექიმი მომათ ამ ოპერაცია გაუკეთა, ისე დაწაკვრეთ. ძველ ლაბორატორიაში არც შუქია და არც წყალგაყვანილობა. ოჯახი დევნილთა დახმარებაზე ცხოვრობს. პატარა ნიკოლოზის ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველდღიურად უარესდება. ამით სიცხეს აძლევს და კანის ფერიც უფრო და უფრო უარესდება. 23 წლის მონიკა დარასელიამ არ იცის დახმარებისთვის ვის უნდა მიმართოს და ფიქრობს, რომ სამედიცინო მომსახურებისთვის მას ყველგან ფულს მოსთხოვენ. თანხები კი არ აქვს.